თემა რომელიც წავედ დას ეს ჩვენ galaxy არის თევზის სუნის თემა. კიდევ რა ვიცი მე მოგიწოდეთ ყველა ერთად დავსაყოთ რაიმე მიზანი. არავის არ ხსიანონებს, გინდა სოციალური ქსელი იყოს, გინდა რომ სადაც არ უნდა იყოს, უფრო ქალაქეებიდან ამ შენიშნების მიღება. და დია, ვიზიარებ რა ჩვენი თანამოქალაქეების შენიშნას, რომ ჩვენ ვართ ასიურები ამ თემასთან დაკავშირებით. უფრო მეტი მომდევნო დაკიდება, უფრო მეტი რაღაც ამოძრავება კიდევ ამას დაკავშირებით, ერთხელ და სამუდამოდ ეს პრობლემა მოგვარდეს ქალაქში, რომელიც სამწუხაროდ უკვე იქცა ამ ქალაქის საბიზნესო ბარათად. ამ თემაზე დაიწყოთ აქტიური მუშაობა, თორემ ჩვენ ძალიან უხერხულ მდგომარეობაში ვართ ჩვენ თანამოქალაქებთან მიმართებაში. 5000 ლარის დაჯარიმება რა არის და არაფერ პრობლემას არ წარმოადგენს. ის სხვადასხვა ჯარიმებია. ეს სუნზირის ფულია და ამიტომ ის მოცემულობა მართლა მოცემულობის წინაშე დგას მთელი ქალაქი. ეს არის ძალიან საგანგაშო. კი ბატონო, არ შეიძლება ორგანიზირებულ ის რასაც ბატონო დავითვა ბძანა უჩვენესი შევთანხმდეთ დღეს ალბათ ამ ხვალ ჩამოყალიბდეთ ფორმაზე რა ფორმით ქალაქის აღმასრულებელ ხელისუფლებას და სხვადასხვა ასე ვთქვათ ძალიან კარგად გესმით ამ სხვადასხვას უკან ვინ დგას მეთანხმებით რომ ქალაქს აწუხებს ყველას გვაქვს მოსვლა კომუნიკაცია ჰქონდა უბრალოდ ამ საკითხთან დაკავშირებით და ვიცით რომ სამიზნედან ჩამოსულები იყვნენ შეამოწმეს ყველა ქარხანა იქ სხვადასხვა ჯარიმებია სხვადასხვა დარბევასთან მიმართებაში ანგარიშს ამზადებენ ჩვენც ვიცით რომ ყველა ქარხანას არ აქვს ხო ნუ ჩვენ შეგვიძლია ერთობლივად წერა გავაკეთოთ ეს ანგარიში ესე ტრადიციულად ყოველდღე სიტერა საკებია მე რაღაც შედეგები მოყვავა რაღაც შედეგები მოყვავა შაშალი რაღაცებს რაღაცები აიძულეს რომ შეეძინათ და ნუ დღესაც მოვიკითხოთ და ჩვენ რეკომენდაციას გავწეროთ ერთობლივად და ვაკავებთ ხელი მოვაწეროთ და მოგზავნოთ კიდევ გეუბნები დახედა რო გაყვავთ ღმათ ჩაიყნოსეთ ისაერი რაც ახლა დაფლებად უჩაში თევზისული საკი ყველა საწუთებს ეს დიახ თქო უნდა ჩართულია ყველა პოტი და ჩვენ ვერ გადავწყვეტ ამას ოდივე ჩვენ დონეზე ვერ გადავწყვეტ